ყველა ერთ გემზე ავიდა ქალაქელი და მთიელი და პარიზისკენ დაიძრა 28 ოლიმპიელი. 5 დღე უკვე გავიდა, მხოლოდ ვერცხლი გვაქვს არქივში. ამ ხელა ნიჭის პატრონებს ოქროც გჭირდება აქტივში. ტატამზე ლაშა გამოდის, სურს ყველაფერი გაიღოს. ოლიმპიადის მედალი დღეს რომ მეორე დაიღოს. და აი ბრძოლაც დაიწყო, მეტოქე ძალზე დიდია, მაგრამ ბექაურს ეს ფაქტი სულ კიმანოზე კიდია. იაპონელი წინ გადის, რადგან აიღო ვაზარი, ჩვენი ტალანტი მოიგებს, რად უნდა ამას ბაზარი. 20 წამიც არ დაცალდა ლიდერად ყოფნა სანშიროს, ფრეფიქსირდება ტაბლოზე ელოდოს ეხლა სამშიდოს. ქართველი გდებას აკეთებს, გადამოწმდება ვიდეო და თუ ვაზარი აღმოჩნდა, ოქროს მოვიგებს კიდეო. მინდა სულ ყველას გახაროთ, მან ისტორია დაწერა, მეორე ოქროს მედალზე ბექაურია წარწერა.